ბათუმსა და კიდევ 6 მუნიციპალიტეტში, სადაც ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა დაკარგა და პროცესებში ჩიხში შეყავს კრიზისის დაძლევის გზად, გახარიას პარტიას ღია კენჭის ხრა ესახება. იდეას მხოლოდ ოპოზიციის ნაწილი მიემხრო. ყოფილი კოლეგების ინიციატივას ცინიზმით შეხვდა ოცნება. მართველი პარტია ისედაც აღიარებს, რომ გადაბირებაზე მუშაობს, მაგრამ ირწმუნება, რომ არა მუქარის გზით. სავარაუდოდ შანტაჟს ემსხვერპლა ოპოზიციონერი ბათუმში. დმანიში კი გაუჩინარების შემდეგ რიგები დატოვა ოპოზიციის წევრმა. ხარული პოლიტიკური გარიგებების მხილებას საკრებულოებში კენჭისყრის ღიაობით გეგმავს ყოფილი პრემიერის გუნდი. გიორგი გახარიას საპარლამენტო წარმომადგენლების საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის განხილვასაც დაჩქარებული წესით მოითხოვენ უკვე პარლამენტშია. მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ მიღებული აბსოლუტურად ყველა გადაწყვეტილება უნდა იყოს ღია კენჭისყრით. მათ შორის როდესაც ეს გადაწყვეტილება ეხება პირის თანამდებობაზე არჩევას, თანამდებობიდან გადაყენებას თუ უნდობლობის გამოცხადების საკითხების გადაწყვეტას. ამ საკანონმდებლო ინიციატივით გახარიას გუნდი რეგიონებში შექმნილ პოლიტიკურ კრიზისს პასუხობს. დღეს გაირკვა, რომ გამოსავლის ერთ-ერთ გზად კენჭისყრის პროცესის საჯაროობას მიიჩნევენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც, რომლებიც ქართულ ოცნებას ოპოზიციაზე ძალადობაში ადანაშაულებენ. თუმცა ოპოზიციის რიგებში არიან ისეთებიც, ვინც ხმის მიცემის კონფიდენციალურობის დარღვევას სერიოზულ საფრთხედ მიიჩნევს. ვინმე ჩუმად ნაყიდმა ადამიანმა ჩუმად არ მიცეს ვინმე ხმა, აი ამის დაზღვევა ხდება ამით. და ამ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენ გვაცხოვრებს დღეს ხელისუფლება, მესმის ამ ინიციატივის ავტორების მე. მაგრამ აქ მთავარი არის, რომ კენჭისყრა ფარულად ჩატარდება თუ ღიად, როცა რეალური თვითმმართველობა არ გაგვაჩნია, მაგას დიდი არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. დღეს, როდესაც ფარულია კენჭისყრა, ეს არის რეალურად კოზირი ქართული ოცნებისთვის, რომელიც ყველა საკრებულოში, სადაც მას არ აქვს უმრავლესობა, ეხლა ცდილობს, რომ მოიპოვოს უმრავლესობა სხვადასხვა ხერხებით, მათ შორის მოსყიდვით, ძალადობით. ეს შეიძლება ხელისშემშლელი იყოს რიგ შემთხვევებში, როცა დეპუტატს უნდა, რომ ფარულად მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ეწინააღმდეგება მაგალითად ხელისუფლების პოზიციას. ექნება თუ არა ინიციატივას ოპოზიციის მხარდაჭერა, ჯერ უცნობია. თუმცა ცნობილია, რომ მას ქართული ოცნება არ ემხრობა, სადაც ყოფილ თანაგუნდელებს აქილიკებენ. ანუ თავისი თანაგუნდელების იმედი არა, ამაზე საუბრობ, ამასაც ხედავენ. მმართველ პარტიაში არ უარყოფენ, რომ ადგილობრივ თვითმმართველობებში ოპონენტების გადაბირების პროცესს აგრძელებენ. თუმცა უარყოფენ, რომ ამისთვის ქრთამს, შანტაჟს ან მუქარას მიმართავენ. კრიზისის და ხმაურის ეპიცენტრი აჭარის, სამეგრელოს და ქვემო ქართლის ჯამში 7 საკრებულოა, სადაც ქართული ოცნება უმცირესობაშია და თავმჯდომარის ასარჩევად ხმები არ ყოფნის. საერთო კანდიდატზე ჯერ ვერც ოპოზიცია თანხმდება. თვითმმართველობის საკითხების ექსპერტები ამბობენ, რომ კენჭისყრის ღიაობა არ არის ის, რაც ადგილობრივ მთავრობებში კრიზისგან მოხდავს. ზოგადად პრინციპი როა ახლა ჩემ პარტიას რაღაცა ჭირდება და მოდი კანონმდებლობა დავამახინჯოთ და თუნდაც არადემოკრატიული ნორმა შემოვიყოთ, ხოლო და მხოლოდ იმისათვის, რომ ეს ატყაც ორი კაცი გავიყვანო, არის ძალიან ცუდი საქციელი. კრიზისები ხოლოს გამოყრი საუკეთესო საშუალება მიაღწიონ პაკეტურ შეთანხმებას და ყველა მიიღოს თანამდებობები და პასუხისმგებლობა გაინაწილოს იმ პროცენტების მიხედვით, რაც აქ მიღებულია. გამოიღებს თუ არა შედეგს ქართული ოცნების მიერ ოპოზიციის გადაბირების მცდელობები, ან გამონახავს თუ არა ოპოზიცია საერთო ენას. ამის გარკვევის მორიგი შესაძლებლობა საზოგადოებას კვირის ბოლოს ექნება. იმ საკრებულოებში, სადაც პირველ ან მეორე მცდელობაზე თავმჯდომარეები ვერ აირჩიეს, ამას კიდევ ერთხელ შეეცდებიან.